ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი 4 კანალი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ახალ სერიალს ბანდიტი. იმედია მოგეწონებათ და მოდი დავიწყოთ. რა ხდება? რა ხდება ძმა? ვინ ხართ ძმა? ვინები ხართ? მამა ჩვენი სადაა? რა გინდათ ბიჭო? გაგვანებეთ თავი ძმა, რა ხდება? ბიჭო, რა ხდება ე? არ ვიცი. ყველა მოვკალით თქვენ. რა? რატო კი მარა? რა? რა გინდათ ძმა, გაგვანებე თავი. ანუ მამა ჩემი თუ ნახე იარაღი აქვს ბიჭო ხელში. ცეჩი შეხედე. ანუ მამა ჩვენი თუ მოკლეს, დაჩიც მოკლეს. თუ არ გინდა სიკვდილი ჩვენი მონა გახდი. დათუნა, მოგვიწევს ე. ვიცი ხო. კაი, დაგემორჩილებით, ოღონდ გთხოვთ არ მოკლათ. მამა ჩვენი სანდერც ავიღებთ და წამოვალთ. კარგი. აუ ბიჭო. ნამდვილად იცით რომ არ ჩავიძირებით, ანუ წვიმს და შტორმია ძმა გარეთ. ცვეჩი. ჩუმად. რა 50 50, ანუ გვწირავს თან. ცვეჩი. თქვენ თავსაც იკლავთ, რა ხდება? ანდრია. ახალ ქალაქში რა მონები უნდა ვიყოთ ჩემი. ანდრია. ხო. წამოვიღე რაღაცეები და იქ რომ მივალთ წავიკითხებ ანდერც. კარგი. უკაცრავად, პატარა ბიჭი ხომ არ გინახავთ 15 წლის სადღაც მწვანე მაიკით, ლაშა, ბატონო ლაშა. დაჩი ქვია. ხო. არა. არა. მთლიანი სოფელი თუ მოკალით როგორ ვერ ნახეთ. აუ, როდის ჩავალთ, დავიღალე. აი გამოშდა მგონი სოფელი. ახ, სად ვართ? სად გაგვშიშეს ბიჭო ძმა და აქ შემოგვიყვანეს მგონი. თქვენ შემოგვიღე გულიც კი მერევა. რა მაგ არ ვარ. 4 ტიპია კიდე 2 ტიპია კიდე ჩვენს გარდა. უკაცრავად, თქვენ აქ საიდან ხართ? უკაცრავად. მონა ხარ შენ. უკაცრავად. სხვა სოფლიდან ვარ, გამთიშეს და აქეთ გავიღვიძე. ვაიმე ჩუმადო ე. კაი. ბოდიშით. მუშაობას როდიდან ვიწყებთ უკაცრავად? ბატონო. ვაიმე, ჩუმად იყავი ორ წ. ხვალიდან გაჩუმდი. ნახე თოფი უჭირავს ხელად ჩუმად. ნახე რები მაქვს, ოწო, ნახე რები მაქვს. ჩემი დამალე. ანდერში იყო. ხო, უღარებო კი არა, ეხა როგორ მეშლება ნერვები. ბიჭო, ეს ტიპი რატო არ ესე გაჩერებული და ჩუმად? გათიშული ხო არაა ეს კიდე? გონი. ან შეიძლება უკაცრავად, ეს ბიჭი გონი კიდე გათიშულია. აბა ცოტა შემოვარტყავ. დეპრესიაში, კაი გავანებებ თავს მაშინ. შეყვარებული მოუკალი და დეპრესიაშია. შეყვარებული კი არა, მთლიანი სოფელია მოუხუცეთ ყველას. თქვენ ღორებო მართლა. ე, აგერ არის. უკაცრავად. აქ ხართ? გამოეთეთ მე და შეგაგდებთ. ე, წასვლის დროა მგონი. ღორები თქვენ ხართ, თქვენ საჭრელებული მონები. ეს გონი ქართველი არაა ბიჭო. უკაცრავად, საჭველი ხომ არ გექნებათ? აა! აა! ფრთხილად ე. აა! ბიჭო, რა წერა აქვს? აი, ბიჭო, გაჩე. კაი, წავალთ, მადლობა. ბოდიშით. ახ. წამოდი. ის ტიპი იქ დარჩა ძმა, გონი გიჟია. გონი პირველები ჩვენ შევდივართ. გონი. შეიყარეთ მალე ღორებო. აი, კაი, შევდივართ. აი, გაჩე. იო, არა, არის როლო. ახ. კაი, ბოდიშით შევეყრებით. ახ. გაჩეთ. ახ, ცუდად ვარ. გაგვანებეთ თავი რა. დავიწყებთ ხვალიდან მუშაობას. ნახე რა უქენით კაც, გადით რა. ახ! ბიჭო, კარგად ხარ? კი, ცოტა გამიარა. ბიჭო, აი, საჭველი მაქვს. წერა ქვი წამართვა იმან, მაგრამ ნახე რა მაქვს. რა გაქვს? დამალე. ახ, ესე ჩვენთანაა. ეს გიჟები ჩვენთან არიან უკაცრავად? ჩუ ბიჭო. ხო, კაი, ბოდიში. რამდენი სახლია და რა იყო, ვერ ნახეთ სხვა? გონი კიდე სხვებიც უნდა მოიყვანონ. ხო. კაი. კაი. კაი, კარგით, გთხოვთ გადით, გთხოვთ. კარჩი ბიჭებო, ყველა დაჯექით ეხლა რა და იდეა მაქვს რაღაც. კაროჩე, სოფლიდან ერთი რაღაცა, ორი რაღაცა ღება მოვასწარი. ამის და წერა გვისახოთ ჩუჩულეთ, იჩუჩულეთ. კაი, კაი. ამ ნახი რა გააძრო. ჩემი კაი. დამალე, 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 წინ დგას, წინ. ჩუ, ნუყვირი ხარ, ნუყვირი. შიათ, დიახ, თუ შეიძლება. დიახ. შეგიძლიათ საჭმელი მოგცეთ? მადლობა დიდი. აა, ნუ ურტყავ, ცოდოა. აი ამას დავანთებ, მომე დავანთებ სადმე, თორე ძალიან ის არის. შიშავე. რა ზედმეტი ხომ არ გაქვთ? არა, რა ზედმეტი, მაგდეს არც გაუბედავდით. არა, რამე რომ მქონდეს გადაგარტყავდი თავში შეახვარო შენ. გადი უტიფარო შენ. არაფერი არ მანებე თავი რა გინდა, ხო არ შენი ხო გავხდით. აა, თქვენი აი მარტო ეს მაქვს მამა ჩემი სანდერძი და აი ეს. აა! წერა აქვს პირდაპირ გვარტყავენ, გიჟები არიან, გეუნები. სასახლეში გირტყავენ იმე. გაუშვი, შეარა კაცო. გადით აქედან. ჩაკეტე, ჩაკეტე. შიო, ჩავკეტე. კაროჩე. დავიძინოთ ეხა და ეხა დავიძინოთ და რამე მოვიფიქროთ. კაროჩე. ყველაზე დიდი ვარ მე ეხა ეტყობა რა, შენ აქ დაიძინე, მიდი. შენც დაიძინე და მე აქ დავჯდები და გავათენებ ღამეს და ანდრია შენ დაწექი იატაკზე. კარგი. კაი, აბა ძილინებისა. ძილინებისა. ახ, რა ხდება? გადექით ბიჭები. ზე ახალ ამოსულია, უკვე გვაღვიძებთ? ბიჭო, რა ცუდი სოფელია, სულ წვიმს. წადით იმუშავებს, მუშაობით რომ მონება. მე და ანდრია ერთად ვიმუშავებთ. დამიგდე მეც და წავალ შახტაში. დაუგდე და თუნას წერა აქვს. ახ, მე ავიღე, მოგცემ დაიკიდე. წამო. წამო. ის ორი ფერმაში წავალ ალბათ. წამო ანდრია, გონი აქ წავიდეთ. ეხ რა რთულია, წარმოიდგინე მერე რა იქნება. ხო. ნეტა ისინი რა შვებიან, ე? მაზე ფერმაში არიან ისინი. გონი ისინი მაგრაც ემეს რაღაც ხვები მესმოდა. კაი, დამიგდე, აბა წერა აქვს და ჩავიდეთ. აი, აიღე და საჭმელები შენ არ გაქვს, ხო მე წამოვიღე სოფლიდან. მაქვს ცოტა. კაი, აიღე მაინც მე ძალიან ბევრი მაქვს. ბიჭო, რაღაც საშიში მაღარო ჩანს იმედია, თუ რამე ამას დავარტყავ. კაი. ფრთხილად. ნახე როგორი სიმნელეა. ცე დავიჭერ მეორე ხელში და დავდებ ხოლმე. ეს ვინა? ეს ვინ არის? გამარჯობა. რა ქვია შენ? გამარჯობა. ბიჭო, დათუნო. ორწამ, დაჩი. დაჩის გავს. ეს ისე რაც მოგონია? გონი. დაჩი. აქ რა გინდა შენ ძმონად ხარ? ხო. არა? არა. ოპა, უბრალოდ ვარ. კაი, სასიამოვნოა შენი გაცნობა. მე დაგვპატიჟებ ჩვენთან და კაი, აიღე რაღაცეები აბა. ავიღოთ, თორე თუ არ ავიღებთ დაგვერხევა და თუ ხო იცი. ბიჭო, რაღაცეები არ დავტეხოთ ახლა რაღაც, ხო ისეთი რაღაც ბანძობები არ დავტეხოთ, ე. ოქრო თუ იპოვეთ, მაგ დავტეხოთ. თუ შეგვამოწმოს პროსტა დაგვერხევა, მაგრამ დავმალავთ. ტეხა, აბა აქეთ ვერაფერს ვერ პაულობ ძმა. სად ხარ აბა შენ მითხარი? აი აქ ვარ, ჩამოდი აბა ქვევით. ხო აქეთ იქნება სისხლი, ე? აუ ჩემი კაი ძმა, რა ხდება აქ? ბიჭო, აბა კაი რკინები გავტეხოთ აბა. ბიჭო, რამდენი რკინაა აქ ქვევით? კაი ვქენით რომ ჩამოვადით. 1 2 მოვტეხოთ რა. 7 რკინა მაქვს მე ეხა. შენ რამდენი გაქვს? მე მაქვს 2. არ 3. თავ თუ დავაღწიეთ აქედან იმას ვაქნათ, გავყიდოთ ესენი. კიდევ ვიპოვე რკინა. აუ ხელი ძალიან მაგრა ვტკივა. მეც მონებო ყვირის ბიჭო აიმე. ბიჭო, ეს რა? აქეთ რაღაც უნდა იყოს უჭველი. გავყიდოთ. ბიჭო, რაღაც ანათებს ჩემი კაი. გონი ის მოდის. წამოდი იქ დავიდეთ. გატეხო და გავიდეთ იქეთ. შიო, ორწო გონი გოძახიან, წამო ის აქ არ მოვიდნენ. ჩუ. დიახ. დიახ ბატონო. ჯერ არ მორჩენილვართ და კიდე ვიმუშავებთ, კიდე მეტი რო. მომცემ, წერა აქვს ვიცემ, კარგით. კარგით. ბიჭო, გაქრა დაჩი. სადღაც იყო გაქრა, კაი წამო. დროზე იმუშავეთ. მუშაობ, აბლაბუდაში გავიჭედე, კაი გამოვედი. ბიჭო! რა? რა იყო? ოქროა. რა? შეხედი რა არის. ჩემი კაი დამალე. გულიერევა. გულის ხრევის ხმა მესმის ბიჭო. აუ, იმენა რა ხდება? ბიჭო, მოდი, აქ. ხო. ოქროთ ამალე და მერე რო აი იმედია გავიქცევით ამ ქალაქიდან და გავყიდით ძალიან ძვირად. არ მიცე იმას. წამო. იდია მაგ აქცევის მე რო იცოდე და იქ მას უთხრათ, მაგრამ ვენდოთ იმას თუ არა. ვის დაჭი? ვახ, რა ხდება? იმუშავე თქვენ ფერმაში? გამოვიპარე. ფრთხილად იყავი, მაღლა დგანან. ძმამ გამოვიპარეო, ძმა არ შეგეშინდა, დაგსჯიან. აუ, ამის სახელი არც ვიცით ან ვინ არის, სად არის? სად გახდა? ბიჭი. წამო აქეთ. წამო დაღამდა, წამო. ბიჭო, მგონი დაჩი დავინახე. ის ტიპი დაჩის მართლა გავს ბიჭო. და დაჩი ქვია იმასაც. დაჩი დავინახე მგონი, შეიძლება მართლა დაჩია. წამო. წამო აქეთ, დავმალოთ ეს აქეთ. მიდი სახლში და მოვალთ, რაღაც საქმე გვაქვს ჩვენ. აი. მიდი. მიდი. დამალე. წამო. всё. წამო. დილას გაგაღვიძებენ ალბათ ჩაბარებაზე. ხო. კაი, დავიძინოთ აბა. კაი, ძილინების აბა ბიჭებო. ბიჭებო, წამო, სანამ დაიძინოთ. გაპარვის გეგმა მაქვს. უნდა გავიპაროთ ეჭველი ახლა. ხამი არ გვამოწმებენ, დღეს ხალხს მოიყვანენ ესენი და ყურადღება ჩვენც არ იქნება. ხვალე ის ხალხი ამოვხოცოთ, ნივთები ავიღოთ და ზღვიდან გადავცუროთ, გზა ვიცი მე რაღაც ქალაქისკენ. გეოგრაფიას კარგად ვსწავლობდი მე. კაი, მოდი, ვიძინეთ. დაიძინეთ მალე. კაი, დავიძინებთ რა გინდა. დავიძინებთ, დავიძინებთ ძმა. გვაჩა. всё. და კარგად აბა ბიჭებო ძილინების. ძილინებისა. რაღაც მგონი გვაღვიძებენ ის. ხაი აგერგას. გამარჯობა. აი, რაც ჩვენ გუშინ მოვიპოვეთ. აი, აიღეთ. ესაა ყველაფერი. ბიჭოს ანდია, ჩუმად იქით გაიხედე, ეკლესიის გვერდზე გაიხედე. ინახე. გვითოთვალებს დაჩი გვითოთვალებს. გონი მართლა დაჩია. კითხოთ მე და ველაპარაკოთ. ბიჭო, ხო. დიახ, სულ ესაა. არა, გეპისებით არ გვემალე. მართლა გეუნებით. აი, უი, ქვები, ბოდიშით. ახ, კაი, ბოდიში. აღარ ვიზამეც. კარგი. დღეს რა საქმე გვაქვს ბატონო? დღეს ფერმა გვაქვს ხო თუ არ ვწდები? ხო, მგონი ვიცლები დღეს. აი, წამო ანდრია ფერმაზე. აქეთაა მგონი. კაი, დავიწყოთ მუშაობა. ახ, კაი. ბიჭო, აქედან უნდა გავიქცეთ, კაი, ავიღებთ, აი. ესენი აღე დარგე. ბიჭო, აქედან უნდა გავიქცეთ ვეჭველი. ხო, კაი, წამო ეხა. ბიჭო. ანდრია. წამო ზღვის იმას დავხედოთ, როგორ მოძრაობს და მე გამოვიდვლი რომელ საათზე და რომელ წუთზე უნდა გავიდეთ. წამო. კარგი. ლაშამ არ დაგვინახოს ფრთხილად. არა. ბიჭო. ხო. წყნარი ზღვაა რაღაც. იმ დღეს რა წვიმა იყო, ეგრე არ არის. ხო. წესით შევძლებთ ნავებით გაპარვას. პროსტა ეხა უნდა გონი დაჩი გვეძახის. დაჩი. წამო, აქეთ მოვიდეს. რა იყო დაჩი? ხო, გისმენთ ბატონო დაჩი. გისმენთ. რაში? გაიგეთ ეხა რაზეც ვსაუბრობთ? გაპარვაში? მაგრამ თქვენ საიდან იცით რომ ვაპირ გაპარვას ან ვინ ხართ ვაფშე? არ გიცნობთ. რატო გვეხმარებით? გითვალთვალებთ? აა, გასაგებია, მაგრამ რატო? კი, მაგრამ ჩვენგან რა გინდათ? იმის მერე რაც შევხვდით? რაც შევხვდით? ბიჭო, უფრო და უფრო ვუჭდები ამ საქმეში. არ ვიცი ჯერ. კარგი, ნუ ძალიან კაია და მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა. აი, რითი გადაგიხადოთ არ ვიცი, აი, საჭმელს მოგცემთ ბევრს. დავიმოპარე ლაშას? ვაიმე, მიშალეთო, ბიჭო, რა ხდება? მოკლედ დაჩი. ვერ მიცანით? ვერ მიცანით? კი, ისე ცოტა გვეცნობი, მოიცა. მოიცა. ეხა იმას ფიქრო, ეხა რასაც ფიქრობ, მართალია? გონი კი. ძმებო! ჩვენ გვეგონა კიდე მოკვდი, გავიქცეთ უნდა ვეჭველი. დავაი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და დაბადების დღის საჩუქრის მეორე ნაწილს იხილავთ მალე. აბა ჰე და აბა ჰო. ნახვამდის.